ქართული ტელედემოკრატიის ბურჯი. ადამიანი დემოკრატია. თამამად. გულახდილად. ყველასთან და ყველაფერზე. ან თითქმის ყველაფერზე. რა ვქნა, რაც შემეძლო, ყველაფერი გავაკეთე. საუბრები სტუდიაში და ვანოს სატელეფონო საუბრები. ალო, დედა, ზემოდან რეკავი. ღიარულ ნიღაბს ამოფარებული დემოკრატიის შუქურა. რა ცხოვრება გამოვიარეს, რა იყო კაცი. ყოველ პარასკევს 22 საათზე. დემოკრატებო ყველა ქვეყნისა, გაერთიანდით ვანოს შოუში. არც მიტინგია, არც შიმშილობა, სად ხართ ხალხო, ჩავარდა სეზონი.